ვაგრძელებთ გადაცემას და ახლა მინდა წარმოგიდგინოთ ბიძინა ივანიშვილის ახალი ანეკდოტები. ნახოთ. მოგესალმებით ბატონო ბიძინა, ძალიან დიდი მადლობა რომ ყოველთვის იცლით ანეკდოტებისთვის, იმიტომ რომ სხვა რა საქმე მაქვს კი ბატონო, მე დარწმუნებული ვარ რომ ალბათ ასეც არის რომ მართლა სხვა რა საქმე უნდა გავიხალისოთ ხოლმე. მეტი რა შეგვჭიმა მეტი აბა. დღეს მოგვიმზადეთ ხო რამდენიმე ანეკდოტები, რომელიც თქვენი გადმოსახედიდან ანეკდოტია. დიახ, 10 საუკეთესო წამოვიღე. 10 საუკეთესო. 10 საუკეთესო, გუნდი შევკრიბე და 10 საუკეთესო ავარჩიეთ და წამოვიღე. კი ბატონო. დავიწყებ. დავიწყებ, აბა რომელია საინტერესო? დავიწყებ აქტუალური თემით. მოკლედ, მე მივდივარ ბაჩიაშვილთან. ხო. და ვეუბნები, 99 ბიტკოინი მომეცით ხო. ხო. ბაჩიაშვილმა 99 რა, ბარემ 100 აიღეო. კაი იყოს 100 მეთქი. ხო? აქ ხო შემეძლო მე თქვა რომ 100 რა ღორი ხო არა ვარ თქო და უფრო სასაცილო იქნებოდა, მაგრამ უფრო მარკეტინგზე გავაკეთე აქცენტი. ეს მინდა ესეთი ამბავია. ხო, ნუ და ახლა მეორე ესეთი გაცინო, მეორე ესეთია. ხინჩაკაშვილი და ყაველაშვილის ხედან საკლასო ოთახში. ხო. მასწავლებელი ეკითხება ხინჩაკაშვილს. ლადო, აბა ორჯერ ორი რამდენიაო? ლადო ეუბნება 5-იო. ყაველაშვილმა მას ერთი შანსით მივცე თუ შეიძლებაო. კარგი, კიდე კითხაო. აბა რამდენია ორჯერ ორი კიდე გეკითხებიო? 6-იო ხინჩაკაშვილმა. ყაველაშვილმა ერთიც თუ შეიძლება შანსი მივცეთო. კარგიო, ბოლო ჯერ ვეკითხებიო. ლადო რამდენია ორჯერ ორიო? 4-იო უთხრა ლადო. წამოდგება ყაველაშვილი და იქნებ ერთი შანსით ვიცეთ ბატონო მასწავლებელო. საინტერესო ანეკდოტი იყო. ახლა შემდეგი ესეთი. აბა კიდე რა გვაქვს საინტერესო? ახლა ერთი ჩემზეც ესეთი ზუსტად ბიძინა ეუბნება ზარქუას. ხო. 1 მილიონს გადაგიხდე ჩემი მონა თუ გახდებიო. ანუ ჩემი მონა თუ გახდებიო. ჩემი მონა თუ გახდებიო. აბა რაო, რა თქმა უნდაო. კარგი მაშინ 1 ლარს მოგცემ და ჩემი მონა გახდიო. ზარქუამ შენ მე მიგონი ვარო. ვინც გონი ხარ უკვე ზუსტად ვიცი, მოდი ახლა თანხაზე შევდახვდეთ. ესეთი რაღაც ის იყო ესეთი. უპასუხა გონება მახვილმა და ესეთმა გონიერმა ბიძინა ივანიშვილმა. ენაკვიმატმა თავისებურად. ხო. ხო, შემდეგი ესეთი ახლა მამუკასაც შევეხოთ. მამუკა მდინარაძე ყიდულობს სახლს. ხო. ახლა მისულია სანახავად და მოეწონა სახლი ყველაფერი კარგია. არაჩვეულებრივი რემონტი ავეჯი ყველაფერი და ისიც არის თანხა უნდა გადაიხადოს და მოისინჯა ჯიბას არა აქვს ფული წამოღებული. მეუბნება გამყიდველს დამელოდე ერთი წუთით ქუჩაში გავალ და მოვალო. გავა ქუჩაში გააჩერეს პირველივე 10 გამლელს და ეუბნება, აი სახლი მომწონს, ფული ააგროვე და მიყიდეთო. ისინი ეკითხებიან კაცო, ჩვენ სახლი მოწონს ფული რატო უნდა გადავიხადო ჩვენო? ე ბიჭო, ხვალზე მაინც თქვენი ფული უნდა ვიყიდოთ და მალე დავზოგოთო. ეგეთი მაგარია. მამუკა საოცარი კაცია ეს. ეგეთ რაღაცეებში ეგეთ გაკეთილი კაცია რაღაცის თავისებური. კაია. ხო, ეხლა გენოზე გენო პეტრიაშვილის მფარველი ანგელოზი მიდის ღმერთთან და ეუბნება. თუ შეიძლება სხვაზე მიმაგრეო. ღმერთმა არ შეიძლებაო. მაშინ გეხვეწები ადგილს მაინც შევისლი ფხრებზე ჯერ აღარ შემიძლია რანაირი ყური აქვს. დამტრეული ხო? ხო, აი რაღაცა თან არ ესმის, აი რაღაცაც ეუბნება არ ესმის. აა, კაია. სასაცილო ესეთი ახ შემდეგი კობახიძე ეუბნება პაპუაშვილს. წარბების აწევა თუ შეგიძლიაო? იო როგორ შემიძლიაო აწევს წარბებს? დაწევა თუ შეგიძლიაო? დაწევა შემიძლიაო კაცო. აბაო აწევა, დაწევა, აწევა და დაწევა თუ შეგიძლიაო. შემიძლიაო პაპუაშვილმა აწევს, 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 აწევს. უფ, ძლივს არ გავგრილდიო კობახიძე კაცო. ეს ხო თავისებურად მქიქინებს. წარბებს თუ აწევს, დაწევს. ხო, ხო, ეს საინტერესოა. მე მგონი ძალიან კარგად მივდივარ, არა? კარგად მიდიხართ, არაჩვეულებრივი შედეგი გაქვთ, არაჩვეულებრივი. ფორმაში ხართ, ერთი სიტყვით. ფორმაში ხო? ანეკდოტების ფორმა. ძალიან კარგი. ადრე ისე ახლა. ახლა ოპოზიციასთან შევეხოთ, ოპოზიციაზე მინდა პატარა ანეკდოტი. ოპოზიციონერის ბავშვი შედის მამასთან ოთახში. მამა, მამა, ქიშმის კამერა რატომ აქვსო? კიდე ჟუშოკიან მოსასმენი შეჭამე შე მამა. აღარ გავაგრძელებ. და დღეისათვის ბოლო მიათე ესეთი საუკეთესო შემოგინახეთ ბოლოში. ქალს ეუბნებიან, შედი ქალო ბუდკაშიო. არ ვარ იმნაირიო. შედი ქალო ბუდკაშიო. არ ვარ იმნაირიო. კაცო, რანაირად კიდე იმნაირი იყავი, შედი აფეთქებები აქვს, შედი ბუდკაშიო. აი ხედავთ? 13 წლის შემდეგაც არ გაგეცინათ ამ ანეკდოტზე. ეს რას ნიშნავს? იმას რომ ხალხი არ შეცვლილა. ანუ კიდევ დიდხანს მოგიწევთ ჩემი ატანა. მაგრამ არ დაგავიწყდეთ. თუ არ მოგეწონებით, გადამირჩევთ. როცა გვინდა. როცა გვინდა, როცა გვინდა. აუცილებლად, როცა გვინდა გადაგირჩევთ. დიდი მადლობა ბატონ ბიძინა ივანიშვილის ანეკდოტებისთვის. მადლობა. გადაცემის წარმომდგენია PSP. გადაცემის სპონსორია ბაზარი, ქალაქი ქალაქში, სივრცე გართობისა და დასვენებისთვის.